ნებისმიერი წამალი მაღალი დოზით საწამლავია და მაშინ გამოდის რომ ნებისმიერი საწამლავი დაბალი დოზით წამალია? აი დაახლოებით ესეთ კითხვა იყო და აქვე ქონდა იმ ადამიანს რომ 20 წელია ტრადიციულ მედიცინას მივდევო და ფიზიკოსი ვარო და აი მაგალითი ქონდა მოყვანილი რომ აი ხარისტი რა მაგალითად რატომ არ მოგწონსო მაშინ როცა თქვათ აი ხო არის რადიაცია, რადიაციული თერაპია, რადიაციით მკურნალობენო და რადიაცია კი მავნებელიაო და მაშინ რატომ მკურნალობენო და ამაზე ვისაუბრებ. ძალიან საინტერესო თემაა, იმიტომ რომ ადამიანები ხშირად აი შეცდომაში შედიან ხოლმე ზუსტად ასეთი რაღაცებით გამო. კონტექსტს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ჯერ ერთი, როცა ვამბობთ, რომ რადიაციით მკურნალობენ, ანუ ადამიანებს რადიაციით მკურნალობენ გამოვალ მდგომარეობაში, მაშინ როცა ვთქვათ ადამიანს აქვს სიმსივნე და ამ სიმსივნისგან სიცოცხლეს პირდაპირ საფრთხე ექმნება, მაშინ რა თქმა უნდა რადიაციული მკურნალობა გამართლებულია, იმიტომ რომ ის გამოწერილი უარყოფითი, სერიოზული უარყოფითი შედეგია, რომელიც აუცილებლად დადგება. და ამიტომ რადიაციულ მკურნალობას ამიტომ გამართლება აქვს. მაგრამ თუ ადამიანის სიცოცხლეს პირდაპირ საფრთხე არ ემუქრება, არავინ არ მკურნალობს რადიაციული თერაპიით. არავინ არ არსებობს. კი, ვიღაცამ შეიძლება ჩაიდინოს დანაშაული და ჭყალში უმკურნალოს, მაგრამ ეს არ არის მიღებული და ეს კონვენციური მედიცინის მიერ აღიარებული არა. დაახლოებით მეორე მაგალითს მოგიყვანთ, რომ თუ ადამიანს აქვს განგრენა ფეხის მაგალითად, ამ დროს გამოსავალი არის ფეხის მოჭრა. მაგრამ ვინმე ჭრის ფეხს იმის გამო, რომ ფეხის მოჭრა მკურნალობის მეთოდიაო, ან თუ კი ადამიანს განგრენა არა აქვს და ან თუ ადამიანს განგრენა განვითარდა, გაუძლიერდა და მე მთელი ორგანიზმი მოიწამლა და ამით დაიღუპა ადამიანი, ეს იმდენად დიდი საფრთხეა, რომ კი ჯობია ფეხი დაკარგო ამ დროს, მოიჭრა ფეხი და გადარჩე. ამ შემთხვევაში ფეხის მოჭრა სწორია, მაგრამ როცა პირდაპირ ასეთი საფრთხე არ ემუქრება ორგანიზმს, ფეხის მოჭრა სწორია? ვინმე აკეთებს ფეხის მოჭრას? არა. ხო, აი ზუსტად ეგ არის მანდაც, როცა ვამბობთ აი ესეთ ძლიერ ტოქსინებს, ან ძლიერ ტოქსიურ ნივთიერებებს, საწამლავებს, რომელიც პირდაპირ დაუშავებს ორგანიზმს რაღაცას, არავინ არ იყენებს იმას, თუ იმ მომენტში სიცოცხლის გასარჩენად არაა საჭირო. მესამე მაგალითს მოგიყვანთ. მესამე მაგალითი არის დარიშხანი, ეს არსენიკი, ყველას გეცოდნებათ ალბათ. დარიშხანს იღებდნენ ხოლმე ძველ დროში მეფეები და მაგალთანდოვის პირები, ეს მითრიდატედან პონტოს მეფე მითრიდატე იყო ესეთი, რომელიც სვავდა ამ დარიშხანს ცოტა დაბალ დოზას, რომ ტოლერანტობა განვითარებოდა. დაახლოებით ისე, როგორც ყავას რო სვავდა, 4 ჭიქა ყავას რო სვა უკვე წლებია და რო აღარ მოქმედებს შენზე ის 4 ჭიქა და მე 5 ჭიქაზე რო გადადიხა, ეგეთ დაახლოებით, რომ ანუ სვავს მცირე დოზებით სვავდა ამ დარიშხანს, იმიტომ რომ მე თუ ვიღაცა მოწამლიდა, არ მომკვდარიყო იმ დარიშხანით, ხო? და ეს მიდგომა, თუ კი შენ პირდაპირ საფრთხე გაქვს იმითი, რომ ვიღაცამ შეიძლება დარიშხანით მოგწამლოს, შეიძლება სწორიც იყოს. ნუ ჯერ არც არის ბოლომდე დამტკიცებული, მაგრამ ნუ იქითკენ იხრება კლოები, რომ ლოგიკა არის მაგაში, რომ თუ მცირე დოზით დარიშხანს დიდხანს მიიღებს ადამიანი, ბოლოს დარიშხანს უფრო მაღალი დოზა დაჭირდება მოსაკლავად, ვიდრე მანამდე. და კი, ლოგიკა არის აქ, მაგრამ ვინმე სვავს დღეს დარიშხანს, იმიტომ რომ თითქმის არა იმის შანსი, ეხა დღესდღეობით ვიღაც შეიძლება მოწამოს დარიშხანით, მაგრამ რეალურად არავის არ გვაქვს ეგეთი და ნულთან ძალიან ახლოს აი იმის ალბათობა, რომ ვინმე დარიშხანით მოგწამლოთ. და ანუ ღირს რომ დარიშხანი მიიღოთ, არა აქვს დარიშხანს არაფერი, სასარგებლო თვისებები არა აქვს, არა აქვს სასარგებლო თვისებები, გარდა იმისა, რომ დაბალ დოზაშიც კარცინოგენია. ნუ სტომატოლოგიაში იყენებენ, რა თქმა უნდა, მაგრამ აღარ იყენებენ და სრულიად აღიარებულია თანამედროვე მედიცინის მიერ, რომ არაფერი სასარგებლო თვისებები არ აქვს, მასზე უფრო ბევრად ეფექტური და ბევრად უსაფრთხო მედიკამენტები და საშუალებები არსებობს, რომელთაც შეიძლება ანალოგიური ეფექტის მიღწევა. იგივე არის, აი ერთ მაგალითს მოგიყვანთ, მაგალითად მეორე მხრი მაგალითს მოგიყვანთ, თქვენ რასაც ამბობთ იმის გასამართლებლად. მაგალითად არის აცეტამინოფენი, ანუ პარაცეტამოლი, რომელიც ერთ-ერთ ყველაზე
ყველაზე ხშირად ნახმარ წამლად მოიაზრება, ყველაზე ხშირად იყენებენ ადამიანები, ყველაზე ხშირად გამოწერენ ექიმები ერთ-ერთი ყველა დროის მოკლედ. იმდენად ხშირია პარასტამოლის გამოყენება. ოღონდ 4 გრამამდე დღეში არის უსაფრთხო, მაგრამ ზევით ღვიძლის შეიძლება ისეთი ტოქსიურობა გამოიწვიოს, რომ ღვიძლის უკმარისობა გამოიწვიოს, მწვავე უკმარისობა, ადამიანი დაიღუპოს ამით. ანუ დაბალი უსაფრთხოების ფანჯარა აქვს, დაბალი თერაპიული დოზა აქვს, არ აქვს დიდი საშუალება იმისი, რომ მისე მაღალი დოზით ადამიანს. იგივე არის კიდე რკინაზე, მაგალითად. რკინა ადამიანს ჭირდება თუ რკინა დეფიციტური ანემია აქვს, მაგრამ ბევრი რკინა მომწამლავია. კიდე მაგალითად, აი ტყვია, არ არსებობს დოზა ტყვიის, რომელსაც იტყვი, რომ ამე სარგებელი მოაქვს. არ მოაქვს სარგებელი. მცირე დოზითაც საწამლავია. მცირე დოზითაც ტყვიის მიღება ნელ-ნელა ბავშვებში იწვევს გონებრივ ჩამორჩენას და განვითარების პრობლემებს და ნერვულ პრობლემებს. ბევრი კვლევით არის დადასტურებული უკვე. ამიტომ რომ ბავშვებში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ტყვით თავისუფალი ტყვისგან თავისუფალი გარემოს შექმნა. ნუ ბენზინში მანქანებში იყო ხოლმე ბევრი ტყვია და ამიტომ ტყვით მოწამლაც ერთ-ერთი მაგალითია. აი რასაც თქვენ ბრძანებთ, რომ შეიძლება რაღაც საწამლავი იყოს და დაბალ დოზად წამალი, არ არის ეგრე. ამ საწამლავების უმეტესობას არ აქვს თერაპიული ფანჯარა, არ აქვს თერაპიული ეფექტი, ან არ აქვს ისეთი მდგომარეობა, რომელთაც მისი ბენეფიტები, მისი სარგებელი გადაწონის მის რისკებს. და ეგეთი ხარის ძირაც. ჯერჯერობით არ აქვს დადასტურებული ეფექტი ხარის ძირას, რომ წონაში კლებას იწვევს. ანუ წონაში კლებას იწვევს რითი? დიარეით, ფაღარათით და ანუ კუჭის აშლით იწვევს. რეალურად რითის? ადამიანი კარგავს უბრალოდ საწმლის ნარჩენებს, რაც მის ნაწლავებშია და წყალს. ეხო არ არის რეალური წონაში კლება, ეხო არ არის ცხიმების წვა, ან მაგით კარგავს წონას, იმიტომ რომ საწამლავს იღებს. ხო, საწამლავზე ორგანიზმს აქვს რომ რეაქცია, რომ რაც შეიძლება გამოდევნოს, რაც შეიძლება ჩქარა. ეგ არის მთელი ხარის ძირას მოქმედების ეფექტი. სხვა დადებითი ეფექტი მას არ გააჩნია. და იგივე ახლა გლიკოზიდებს რო შეადარებს, რო გლიკოზიდების მაგნიუმთან ჯერჯერობით გლიკოზიდების უკვე ძალიან დიდი პრაქტიკა არსებობს. გლიკოზიდებსაც კი, ან საგულე გლიკოზიდებს, დიგოქსინი, რომელიც აგულის უკმარისობის დროს რაც გამოიყენება, მათაც კი ძალიან ვიწრო თერაპიული ფანჯარა აქვთ, ან ძალიან მცირე ისეთი უსაფრთხო დოზები აქვთ და ოდნავ მეტი თუ მოვიდა ადამიანს უკვე შეიძლება საკმაოდ სერიოზული გვერდითი ეფექტები ჰქონდეს. მაგრამ ეს კიდე უარესია. და რატომ უნდა ვეცადოთ მაგალითად ხარისძირათი ჩანაცვლება დიგოქსინის, რომელიც უკვე აპრობირებულია და რომელიც ისიც არ არის კარგი, მაგრამ ამას ჯობია უსაფრთხოებით. რატომ უნდა ვეცადოთ ამით ჩანაცვლება ის, მე არ მესმის უბრალოდ. მით უმეტეს რომ ეს საყოველთაოდ მიიღებულია, რომ არის ტოქსინი და ანუ მარტო ის დიგოქსინის მსგავსი მოქმედება კი არა, დამატების საწამლავის მოქმედებაც აქვს. და რატომ უნდა ვეცადოთ რომ ამ საწამლავით შევცვალოთ უკვე არსებული პრეპარატი, ესეც გაუგებარია ჩემს. აი ეს არის რატომაც, აი რო თქვით რომ ეს რატო ემტერები ხარისძირასო, კი არ ვემტერები, ჩემს მთავარი არის ევიდენსები, ან მტკიცებულებები. და როცა არ არის ეს მტკიცებულებები, რა თქმა უნდა მე ვიტყვი, რომ არ არის მტკიცებულებები. და როცა რაღაცა ტოქსიურია, საწამლავია და სამტკიცებულებები არ გვაქვს, რომ სასარგებლოა და არ გვაქვს, რომ რაღაც სიცოცხლეს გადაარჩენს, ხო? რავი, რატომ უნდა დალიოს ადამიანი ტყუილად საფრთხეში, რატომ უნდა ჩაიგდოს თავისი ორგანიზმი, ხო? აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ამიტომა ზუსტად, რომ რაღაცას რო იტყვიან, რომ აი რაღაცა ისეთ მცენარეებს იტყვიან ხოლმე, რომ საერთოდ არ გამიგია რა. და იმა მე რო არ გამიგია, მაგაში არაა პრობლემა. შეიძლება რაღაც სასწაული იყოს და მე არ მქონდეს გაგონილი, მაგრამ პრობლემა იმაშია, რომ არ არის საკმარისი კვლევები მაგ მცენარეებზე. ანუ რაც კონვენციური არ არის, მასზე არა გვაქვს გრძელვადიანი კვლევები. და როცა გრძელვადიანი კვლევები არ გაქვს, მაშინ და მით უმეტეს პრინციპების რო კარგად არაა შესწავლილი, რა შეიცავს, რა დოზებით შეიცავს, როგორ მოქმედებს ორგანიზმი, დიდი კვლევები არა გვაქვს. ან შეიძლება ძალიან გრძელვადიანი 10 წლიანი კვლევები არ ქონდეს, მაგრამ 1 წლიანი, მაგრამ დიდი კვლევები ქონდეს, ხო? რითიც ვიხმძღვანი და რო არ არსებობს ესეთი, რა თქმა უნდა ამას ვერ გავუწევ რეკომენდაციას. რა თქმა უნდა, ბევრად უფრო
ჯობია და საღი აზრია, რომ უკვე ბევრ აპრობირებული თითკლებს ჩატარებული, იგივე საკვებ დანამატები, იგივე ვთქვათ ომეგა 3 როა, იგივე თუნდაც სილიუმი როა, რომ წონაში კლებისთვის ვთქვათ, ბევრად უფრო უსაფრთხოა და ბევრად ეფექტურია და დიდ კვლევები აქვს. მაგაზე თქვა, ვიდრე რაღაცა ინდოეთში, რომ რაღაცა მცენარე მოდის, იშვიათი მცენარე, რომელიც სულ რამდენმა კაცმა იცის მისი სახელი და ღმერთმა იცის რა შეიცავს, ხო? ასე რომ ეგ არის მთავარი, რატომაც აი ესე იშვიათი მცენარეების მიმართ ცოტა სკეპტიკურობა არის კლასიკურ მედიცინაში და კონვენციურ მედიცინაში. ხა მე არ ვარ ტრადიციულ მედიცინის წარმომადგენელი, ტრადიციულ მედიცინას ეძახიან ეს ბალახებით მკურნალობა და რაღაცები, რო აი თქვა ჩინური მედიცინა, ამას ეძახიან ტრადიციულს. კლასიკური მედიცინა არის აი ევიდენსები, მტკიცებულებები, ზედაფუძნებული მედიცინა, კვლევებზე დაფუძნებული მედიცინა, ეს არის კლასიკური კონვენციური მედიცინა, ხო? და იქით, ხო? კი, შეიძლება რაღაცა მუშაობდეს, მაგრამ საკმარისი კვლევები არ არის და ამიტომ რთულია საუბარი რა. ანუ მაშინ უბრალოდ ეს რაღაც მტკიცებით ფორმაში, ანუ ქართულებით მინახია, არ ქართულებით ძალიან ბევრია, მაგრამ ანუ ქართულ კონტენტზეც მინახია ეგეთი, რომ გამოდიან და ამბობენ, რომ მე შენ გეტყვი ამას და ეს მოგირჩენს ამას და რა, საიდან მოგაქვს კვლევები? ანუ არსებობს ეგეთი კვლევები და რანაირად ეუბნები ამ ადამიანს, რომ ეს ამას მოარჩენს, ხო? თან რაღაც მცენარე, რომელსაც ისე დაბალი კონცენტრაციით ექნება ის ანტიოქსიდანტები, რომ იმის იმოქმედება შეიძლება უგულებელყო და ამაზე ეუბნები, რომ ეფექტური იქნება, არ არის სწორი, ხო? აი ხარ მოვამრგვალო, აზრი ის არის, მთავარი აზრი რა არის, რომ საწამლავი რაც არის და კლასიფიცირებული რაც არის საწამლავად, მისი გამოყენება არ არის ნორმატიული და არ არის არც საღიაზის ფარგლებში სარჯდება, რომ გამოვიყენოთ და ექსპერიმენტები ვატაროთ როგორც წამლავად, იმიტომ რომ ბევრი კვლევებით არის დადასტურებული როგორც წესი, რომ ეს არის საწამლავი და ეს არის საზიანო ორგანიზმისთვის. ეს ერთი. ის დებულება მართალია, რომ თითქმის ნებისმიერი წამალი მაღალი დოზებით საწამლავი, ეს მართალია, მათ შორის D ვიტამინი, ხო, რომელიც ძალიან მაღალი დოზებით მიიღება შეუძლია ორგანიზმმა, მაღალი ძალიან მაღალი დოზებით ისი საწამლავია. კინაზე აღარაფერს ვამბობ, ასპირინზე აღარაფერს ვამბობ, რომ ძალიან ცნობილი პრეპარატები ვამბობ, ხო, რომელიც варфарини მაგალითად, ხო, варфарини თავიდან გამო ის იყო ძროხაკვდებოდა იმითი სისხლდენით, რა შეჭამა რაღაც ბალახები, მაგედან მიხვდნენ, რომ აუ варфарини სისხლდენს იწვევს, მერე თაგვებს კლავდნენ варфаринით და ბოლოს варфарини როგორც ეს სისხლის გამათხიერებელს ესე იყენებენ, რომ როცა თრომის წარმოშობის რისკია, ხო? შესაბამისად ასეა, რომ კი მართალია, რომ ზოგიერთი საწამლავი, რომელიც ადრე ვთქვათ ეგონა ხალხს, რომ იყო მომწამლავი, მხოლოდ მერე აღმოჩნდა, რომ რა თქმა უნდა წამალი იყო, მაგრამ რაც ეხლა უკვე კლასიკური მედიცინის ფარგლებში რაც დადასტურებული გვაქვს, რომ ეს არის საწამლავი, ეხლა იმის გასაღება, რომ რაღაცა სამედიცინო დანიშნულება აქვს მნიშვნელოვანი, მით უმეტეს ეგ არასწორია და ეხლა თუ ვინმეს უნდა რომ თავის თავზე ექსპერიმენტები ატაროს, ეს მისი უფლება რა თქმა უნდა. აი ეს იყო ის თქმაც მინდოდა. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები დალაიქეთ, თუ მოგწონთ ჩემი არხი გამოწერეთ, მადლობა ყურადღებისთვის.